Tüypası ele mahure bile bu. Çön ise vertat var da. Vakzelep çekvedelep da savubars. Zalyan nişin oğlan samedisinin problemi bise. Tüken abad o da zgagi guniyat. Sakmot. Gavsele buli dava deba hiperuri kemiya. Romelis khasiyat deba şardjavis moma debit. Ez dava deba. Istoriulat didrebis dava deba iko. Vinendan isini mirtveuden isi saçmaz, romeli çeyisavda şartjavas. Ar mozraubden. Da iseti uzrabi tsxovreba, zedmeti sakvebis mireba, itsvebda hiperuri kemias. Tuken isic icit. Ragvari shtaumaulebi iulen. Mepeebi burbunebis dava debas ezaxten. Burbunebis anu tsxovrebis ca siamunebashi damtkvari umozrao khalkhi saprangetis mepeebi mepis ojakhebi nu es adre iqo ekhla rasagurelia es dava deba khshirat tan akhlavs kronikul aragadamde dava debebs da mas didi ziani moaqs sazogodoebisatvis ekhla tsarmoidginet ro tkuen siskhshi utsulesi kristalebi mozraoben romlebis grovdebia sizarvebshi სახსრებში და ისინი იწვევენ პოდაგრას. Თირკმენებში და ადვილი წარმოსადგენია თუ როგორ აზიანებენ ჭრელი კიდეებით ჩვენს ორგანიზმს. Ეს კრისტალები შარჯავას მარილებია, ეგრეთ წოდებული ურატები, ხოლო მათ ჭარბად დაგროვებას კი ჰიპერურიკემია ქვია. Და ეს გავრცელებულია ფართოდ. Ამის შესახებ ჩვენ ვილაპარაკებთ სანამ ჩვენ ამაზე შევჩერდებით. Მემიდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი ივანე ქურთიაშვილი, ეს არის სპეციალობით რევმატოლოგი, უნგრული ფარმაცევტიული კომპანიის ეგისის პროდუქტების მენეჯერი და ჩვენს მარცხნივ ანა ნიკაჭაძე, კარდიოლოგი, კომპანია ეგისის კარდიოლოგიური ხაზის სამედიცინო წარმომადგენელი. Სწორედ ეგისის ძალისხმევით საქართველოში დაწყებულია ჰიპერურიკემიის და პოდაგრის შესახებ ცნობადობის ამაღლების კამპანია შეამოწმე შარჯავა. Გამოვლინე ჰიპერურიკემია, რომელიც სამედიცინო საზოგადოებასთან ერთად ჩვენ მოსახლეობაშიც აქტიურად მიმდინარეობს ინფორმაციის სხვადასხვა საშუალებით. Ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის და ამის მიზანს ემსახურება პირველი შეკითხვა სწორედ ბატონ ივანეს მინდა უთხრა, რომ ორი სიტყვით მოგვითხროს კომპანია ეგისის შესახებ. ბატონო ივანე, გთხოვთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ამ თემის დაინტერესებისათვის, მოწვევისთვის. თქვენ ნამდვილად სწორად აღნიშნეთ შარჯავა მარილების და მისგან წარმოქმნილი კრისტალების არასასურველი ზეგავლენა ორგანიზმზე. ჰიპერურიკემია, ეს არის შარჯავას დაგროვება სისხლში, რომელიც გულსისხლთა დაავადებების დამოუკიდებელ რისკ ფაქტორს წარმოადგენს და ბოლო რამოდენიმე ათეული წელია თანამედროვე მსოფლიო მედიცინის ყურადღების ცენტრშიც მოექცა. Სწორედ მე ამაყივარი იქიდან გამომდინარე, რომ ეგისმა საქართველოში პირველად საფუძველი ჩაუყარა ჰიპერურიკემიის შესახებ ცნობადობის ამაღლების კამპანიას და ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ აქტიურად ვაწვდით მოსახლეობას ინფორმაციას ჰიპერურიკემიის და მასთან დაკავშირებული რისკების შესახებ. მეტიც მინდა გითხრათ, დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად 2019-2020 წლებში ეგისის აქტიური ჩართულობით ჩატარდა მოსახლეობაში ჰიპერურიკემიის პრევალენტობის კვლევა, რამაც ძალიან საგანგაშო მაჩვენებელი გამოავლინა და აღმოჩნდა, რომ მოსახლეობაში ჰიპერურიკემიის გავრცელება დაახლოებით 27% აღწევს. ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, საშუალოდ რომ ვთქვათ, ყოველ მეხუთე, მეოთხე ადამიანს ჩვენ საზოგადოებაში, მოზრდილ ადამიანებს გულისხმობ, შარჯავას ზედაზღვრულ დონეზე მაღალი მაჩვენებელი გააჩნია. ჩვენ დავისახეთ მიზნად, რომ უფრო მეტი ადამიანისათვის მიგვეწდინა ხმა, ინფორმაცია და მიგვეცა შესაძლებლობა, რომ გაესინჯათ შარჯავა მარილების დონეს სისხლში და სცოდნოდათ ამ პრობლემის შესახებ უფრო მეტი. Დიდი მადლობა, ბატონო ივანე. Ეხლა მე მინდა სიტყვა მივცე
შეკითხვა მივცე ჯერ პირველ რიგში ქაბატონ ანას და მერე ისე ამასთან დაკავშირებით ვიპასუხებთ. ეს ტერმინები შარჯავა, ჰიპერურიკემია. Რა არის შარჯავა, რომ გავაცნოთ ჩვენ ტელემაყურებლებს და რატომ არის მისი დაგროვება ზიანის მომტანი ადამიანისათვის? ქთხოვდანა, ვიპასუხოთ ამას დაკავშირებით. დიახ. მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ბატონო რამას, ნამდვილად რა ჰიპერურიკემია, შარდმჟავა ტერმინები და რას წარმოადგენს ზოგადად შარდმჟავა. შარდმჟავა ეს არის ნივთიერება, რომელიც ბუნებრივად არსებობს ჩვენს ორგანიზმში. შარდმჟავა წარმოიქმნება საკვებიდან პურინების, ეგრეთ წოდებული პურინების გარდაქმნის შედეგად და აღსანიშნავია, რომ მისი დონე სისხლში დარეგულირებულია და მუდმივად ერთ დონეზე იმყოფება შარდმჟავას რაოდენობა. თუ ჭარბად მოხდა საკვები ნივთიერებიდან შარდმჟავას წარმოქმნა და შესაბამისად მისი გამოყოფა დაირღვა, ასეთ შემთხვევაში უკვე ვითარდება ბალანსის დარღვევა, ვინაიდან ფიზიოლოგიურად ორგანიზმში შეწოვასა და გამოყოფა შორის მუდმივად არსებობს ბალანსი. ოფა ჭარბად წარმოქმნილი შარდმჟავის ორგანიზმში ჭარბად არსებული შარდმჟავის ხდება საშარდე გზებით თირკმელების საშუალებით. როდესაც ეს ბალანსი შეწოვასა და გამოყოფა შორის დაირღვევა, უკვე ვითარდება პათოლოგია ჰიპერურიკემიის სახელწოდებით ცნობილი და ჰიპერურიკემიად აღიქმება მდგომარეობა, როდესაც შარდმჟავას დონე სისხლში მიაღწევს 6.8 მილიგრამ დეცილიტრს და უფრო ამ ზღვარს ზემოთ გადავა, ანუ ურატების ხსნადობის დონეს როდესაც უკვე აღემატება, ასეთ შემთხვევაში შარდმჟავა კრისტალიზაციას განიცდის, უკვე შარდმჟავას მარილები გარდაიქმნება კრისტალებად და შესაბამისად ვღებულობთ ჰიპერურიკემიულ მდგომარეობას. ასეთ დროს, ბატონ რამას, მინდა აღნიშნო და თქვენს ჩვენზე უკეთ მოგეხსენებათ, ყველაზე ხშირად ჩალაგება, ჭარბად წარმოქმნილი შარდმჟავასი ხდება სახსრებში და მიდის სახსრების ანთებითი პროცესი და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვითარდება ყველაზე უფრო ხშირად მდიდრების დაავადების სახელწოდებით ცნობილი პოდაგრა, რომელიც საკმაოდ გავრცელებულ პათოლოგიას მიეკუთვნება, მოსახლეობაში იგი ნიკრისის ქარის სახელწოდებითაც არის ცნობილი. მაგრამ გარდა იმის, რომ შარდმჟავას მომატებულმა რაოდენობამ შესაძლოა პოდაგრა, სახსროვანი დაზიანება, თირკმელკენჭოვანი პათოლოგია გამოიწვიოს, კიდევ მნიშვნელოვანია, რომ უსიმპტომოდ მიმდინარე ჰიპერურიკემია, ხშირ შემთხვევაში, როდესაც მანიფესტირებული არ არის, თავად წარმოადგენს რისკ ფაქტორს გულსის ძარღოვანი დაავადებების განვითარების, ისეთი დაავადების, როგორიც არის არტერიული ჰიპერტენზია, გულის უკმარისობა, კორონამწვავე კორონალური სინდრომი, ქრონიკული კორონალური სინდრომი და ძალიან ხშირ შემთხვევაში ფატალური ინფარქტები და საერთო სიკვდილობაც კი არის დაკავშირებული ჰიპერურიკემიულ მდგომარეობასთან. დიდი მადლობა. ახლა მე მინდა ბატონ ვანოსთან გადავიდე შეკითხვით, მანამდე მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ მოსახლეობა, რომელიც ეს ვთქვათ დიაგნოზის გარეშე არის, წარმოდგენია სკრინინგის დროს აღმოჩნდება, რომ ყოველ მეოთხეს და მეხუთეს აქვს ჰიპერურიკემია. აი რას გეტყვით ბატონ რომანო იმას დაკავშირებით, რომ პაციენტები, რომელთაც აქვს გულის ზარდა დაავადება და გულის ზარდა დაავადება ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ ენდოკრინულ დაავადებასთან ერთად ერთ კატეგორიაში გადის: შაქრიანი დიაბეტი, ჰიპერტენზია, გულის უკმარისობა. Procentii mati humatulos. Ara, rasa konkomensia. Ese ki gamis dadgena gamokleba autsilebelia qovel dghiur praktikashi unda gamoviklio chveni. Avatopi movida dges, vtkat screeningisatvis, screeningis testits ari. Konsoli, chveni shebitliat. Screeningis testi unda iqos es meore mkhare tken sashorebulak teknikuri, es shesanishnavi ram ari. Chven maqorebas akna nakhi es Andre. სკრინინგის ტესტი თუ მარტო ჩვენ კონფერენციებზე, ჩვენ კონფერენციებზე მე აი საინტერესოა, როგორც აი გლუკომეტრი არის მობილური, აი თქვა ჩვენი მობილური ტელეფონზე უფრო პატარა არის მოხდენილი, ერთ წუთში არის რა პასუხი მზად 15 წამში, 15 წამში და 15 წამში კონფერენციებზე როდესაც ვაპარებთ ჩვენ
Absolut să zic odată, mă sușinge. Absolut să zic odată, și să zic odată, ei, samedicino personalist, sau mă nebiți zilita de odată, mă ati. Am să zic odată, cargi paciente, vii romul tău, să se ghid, să le cargi ca și riat. Tu și ele, mama, sunt dacă și revit, rogui, hrata, e rogurari, am. Cusi zar toată, va deveptan, hipertenzia asta, hiperulicemia. Asociația, dragă, va că tot rata, tactica, are să ceva. Ertiere pacti, nu are să mă mate bunit. Nu te bucur din nou, nu Im culeva zero de sat smeșev, ce li prevalent obisam ca o cele bi se stavlă culeva, ze am culeva iz pagleb și mohta, să văd cu atât corelație bi starti. Strom, hiperuricemia asociere buli ahmucinda, iset telit da avade pepta, nu vorit sari matșoris, cuci starta da avade pebi, este cineva hipertenzia, miocardium simpacti guli sucumare sovada, să șem, de ca să nu șacriem diabeti, Simsuk ne ჩარბიც ona da sa cobrii mașinile de dâhul dormul dar tot mete se vede adamia nepsi hiperuricemia prevalent oba izrteva. Când am însă gustit să facă dava de webs minte șevecho hiperuricemia aghiare bulie robot gustit să facă dava de webs tamu ochi de beli risc factori matșoris hipertenzii smartuis protocolși misi robot tamu ochi de beli risc factori identificire va mohta. Da, și să vă amisat, leve virom leviț, saci rua ceata de cursi sau că dava de vizi, cole paciente vizi, piru la vida, mi-am vinare și pase vizituiz, și ar mângea vă scansați vă, fie tăt, rutinul plevat ceaci da. Mindă ca usua hazi, aseve, cartele vizi, monațem sat, srat salien sa interesua, tu ai naxenit meu, tu ai naxenit aset, cu at meu, cu el meu, treme hutia de amiani, soplio și este tendenția, zardia, Anu, magali tăt Americii și Ertebu ștate vșit, 80% ahmoc, ta musahleu, și Europii scuiet ne vșit, sota upro magalia. Da, metis mi dau tu paro, culeve bi sadat, ceatare bulikna, Europii scuiet ne vșit, ahmoc, ta rom, atât celis șempo, upro magalia, li se set, gaucele bi smaciune, pe ea, mi dau tu paro, hiperulikemis, gaucele bam, zardi tendenții, zhasierte, ba nu upro, da upro, metadamias, și ei zile bădaie martos, locul sofliuși, da, cartul dialogășit, se sasiaris. Dar când s-a putrebit, mi-a dat haz de gausua, hiperuricemia asta n-a sot cirecul da avade, pe strămle veți cea mult vale, hipertenzia, culisi și nu-i da avade, bai impacti, da, se șemtec. La amas, dacă am șirebit, mi-a minut dacă ide tu când ertel, ide vertel, gage mahmile pe iat, ura treba, rasa dacă am șirebit. Ez da avade ba, a hiperuricemia, dacă am șirebulia, schla, da avade pe bizganuitare, bastanați, da, mis dam zime bastanați, sau sorie. Da, roguria genderului sau bacalepsi, da, catsepsi, mama catsepsi, upro adre, matulops tu, șemdeg, asak, da, stane, tat, calepsi, upro sașiș, da, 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 Hiperuricemia, gerul cu atât hiperuricemia, scapțele, ba, asta e smihetul. Mama ca țepși, mama ca ți scăsi, zogadet, magal risc star mod, nes hiperuricemia, twista, scăsi obrim, om ți pe vișembre, ca ți s organism și, hovel twist, magali și ei zile bag moște, sim paciente și s-a dat magali aris, realurat, anu, mama ca ți scăsi, risc factor star mod, și s-a bamisat, hiperuricemia, o prometeți ce titulia, mama ca ți scăsta. Calepsi, menopauzura asta cam de estrogenul, sulis normalizației sponze, este problema metnaglebat reguli. Atunci, climacterul period standardat, cam cele bis macenebel, etit, cum sunt o deba, mama ca ce bis macenebel, igivia sa bis mihel. Climacterul period standardat, calepsi, hiperuricemia, macenebel, izerdeba. Dar ați favaria, este ava de bebi, romlevis, hiperuricemia, standardis, asociirebuli. Am asta cu briu, tu ai lăsit să interesezi organul hilot, am mama ca ți-a lăsit, dar cum unda, magali ai gusti sau te dava de bebis riski, holo, hiperuricemia este în asociere, voi gusti sau te dava de bebis, magali nu ca de misi impacti sa na hipertenzii și într-o vi, upro magul ops, climaterul ia sa chis, dar gumea asta ne iertat. Tini mandova, tini mandova, baton umano, la memida, capoton anastan, sa ne mocle, șechit, hoet, mor martut, hoet. Hiperuricemia, principiul și sfat, dar de fapt, nu vorbim de ce am văzut, că nu e un metabol sindrom, dacă și rebit. Culi sub mari sub asta, ras cu asta, sau lis, Europis cardiolog, ta s-a zăgătuit, bis gai la ei, ne-am asta, dacă și rebit.
Sănăm ușor aud că ai tu anzi măcăsă, nu pentru că calbet onepși de mama că ți-a pși vaccinat. Calbet onepși de mama că ți-a pși. Şard mșavas, schiades cu amacuene beli noi azrebas, schiades cu amacuene belia. Rodeset cărgă o donezia. Şard mșavas done. Noi azreba hiperuric amiat. Magalitat calbet onepși. Rodeset 6 miligram decilit. Anu sâma sâmut microml liter zahimat. Eba şard mșavas done. Es ucam noi azreba romomat evoli. Mi-si raudeniu basisk, și da, hiperuric emis, a fost tot evitare, s-o cot snobeli, holoma, ca se și 7 mg decilitri, anul 800 micromol litri sunt de arhime de botez. Radcum au dat cașgărda, ravali cu si sarvovani patologia, rasteneț ca și și a hiperuric emis, de sac mau de muncitro prognozul ca și și recorți arteriul hipertenzii, asta ne se vom citro ca și și a gulisuc marisopastan. Așa că, dacă gustiți zarvovan cartul de peptan, răcirea tu minte a că cei smacuri băs mi-umărtă de vurci, obaț onoramast cu întâlnirea. Tu apt arteriulit nevesti prebis, magali maicu neveli, da pixire boli tu a dasmuli arteriuli hipertenzii diagnozi, da hibuloben hipotenzii ursașuale peps, când se utrebi chardum de nevze minte gava mahuilo cura dreba, mat auzile bladun de canisas, chron sisli șrăci chardum ჯავასტონე დროულად უნდა მოხდეს ჰიპერურიკ ემიის დადგენა, რათა თავიდან ავიცილოთ მთელი რიგი გართულებები. ვინაიდან თვითონ ჰიპერტენზიით დაავადებულ პაციენტებში პაციენტების ნახევარზე მეტი ერთი რისკ ფაქტორი მაინც არსებობს. ეს არის პირველ რიგში დიაბეტი, ჰიპერურიკემია, მეტაბოლური სინდრომი, ჭარბი ქოლესტეროლი, ჭარბი წონა და ასე შემდგომ. Თვითონ ჰიპერურიკემია, რა თქმა უნდა, განსაზღვრელია პროგნოზულად, ამიტომ 2021 წლის ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოების გაიდლაინში უკვე ჰიპერურიკემია მდგომარეობა შეფასდა როგორც განხილული იქნა როგორც საერთო აღმოჩენა არა კარდიოვასკულურ თანხლებ დაავადებებს შორის 50%-იანი პრევალენტობით გულის უკმარისობის ქრონიკული უკმარისობის მქონე პაციენტებში და მაღალი კარდიოვასკულური რისკით პაციენტებში 1 მილიგრამ დეცილიტრით შარდმჟავას დონის მატება იწვევს საერთო სიკვდილობის 4%-ით გაზრდას და გულის უკმარისობით პაციენტებს hospitalizației სიხშირის გაზდას 28% შემთხვევაში და დამითანხმებით ეს საკმაოდ მაღალი ციფრია და დაკავშირებულია კიდევ ერთხელ აღნიშნავ ისეთ სერიოზულ ასევე პათოლოგიებთან შარდმჟავას მაღალი დონე თავად წარმოადგენს რისკ ფაქტორს ისეთი გართულებების როგორიც არის ფატალური ინფარქტი როგორიც არის ქრონიკული კორონალური სინდრომი. Მადლობა ანა. Მადლობა თქვენ. Მადლობთ. Ახლა მე მინდა ბატონ ვანოს კითხო იმასთან დაკავშირებით, კიდევ რა არის ბატონ ვანო ახალი ამ თირკმლის ფუნქციასთან დაკავშირებით, რა არის სახსრებთან დაკავშირებით მიმართებაში, რა ინფორმაცია გვაქვს პოდაგრასთან დაკავშირებით, ნიკრისთან დაკავშირებით, როგორ ვიმოქმედოთ ეს დიაგნოსტიკა, ადრეული მკურნალობა, ეს დოზები, რა წამალი შეიძლება შევთავაზოთ, რომ ხალხს ესე იგი შეუჩეროთ ეს პროცესი ისეთ დონეზე, რომ ისინი სტაციონარში არ მოხვდნენ. მოახსენებთ, მადლობა შეკითხვისთვის. Просто მინდა გავმიჯნო ის მდგომარეობები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, დაკავშირებული არის შარჯავას დაგროვების შედარებით უფრო სხვა მექანიზმთან, როდესაც ჩვენ precipitațiastan etat, vihept, sistarvovani, tazianerobis, teo cascat, se scursi sau ta sistemis, dar tirmis mimartuleba scuris. Meore mimartuleba, rați hiperuricemis, problema stanari, dacă aușire, voli prometa tali și sau lili, uprodi dihanie, snobile, sa zeci sau podagra, podagruli artriti, da mi da hazigausua, podagruli artriti, smișnelumas, sa zucatului bistuis, Podagruli artriti este aris antebiti artritis, ხველაზე უფრო გავრცელებული ფორმა, ანუ სახსრების antebiti დაავადების ხველაზე უფრო გავრცელებული ფორმა. Ის წარმოადგენს ინვალიდიზაციის ერთ-ერთ ძირითად განსაზღვრელ მიზეზს, ასე ვთქვათ, ანუ იმდენად ზიანდება სახსრები ამ დროს, რომ ადამიანს ამ დროს შეიძლება გაუჭირდეს სიარული, ჭიქის ხელში აღება, ყოველდღიური ცხოვრების რუტინის შესრულება და ასე შემდეგ. Და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დროულად აღმოვაჩინოთ ეს პრობლემა,
ჩვენ გვაქვს განსაზღვრული ასე ვთქვათ რისკ ჯგუფები, ვისაც შესაძლებელია ადვილად აღმოუჩინოთ ეს პრობლემა, ესე მამაკაცის რისკებზე ვსაუბრობდით, ასაკობრივ კატეგორიებზე ვსაუბრობდით, ასევე ადამიანებზე, ვინც გარკვეული მედიკამენტების მიღებას ქრონიკულად ასე ვთქვათ ახდენ, ეს შეიძლება იყოს შარდმდენი საშუალებები და ასე შემდეგ. ყველა ეს ადამიანი მიეკუთვნება გარკვეულ რისკ კატეგორიას ჰიპერურიკემიისათვის, მათ შორის რა თქმა უნდა პოდაგრის ჩამოყალიბებისათვის. და ჰიპერურიკემია გარკვეული წლების შემდეგ, ჩვენ ყველა შემთხვევაში გარკვეული პროცენტი არსებობს ამის შესახებაც, მოგვცემს პოდაგრის ამა თუ იმ ფორმას. Da, poate ჩამოყალიბებული პროდაგრის უკვე, ასე ვთქვათ, ფორმა შემდგომში სწორედ იმ გართულებებთან არის დაკავშირებული, რაზეც ვისაუბრე, ინვალიდიზაციის ხარისხის ხო. Სწორედ ამიტომ პირველ ეტაპზე ჩვენთვის მნიშვნელოვანია აღმოვაჩინოთ ეს პრობლემა და მარტივი ტესტით არის შესაძლებელი შარდჯავას განსაზღვრის სისხლში აღმოვაჩინოთ კონკრეტულ პაციენტს, კონკრეტულ ადამიანს, შესაძლებელია თუ არა ქონდეს ჰიპერურიკემიის რისკი ან პოდაგრის რისკი. შემდგომში, როდესაც ჩვენ დავწმუნდებით, რომ პაციენტს ნამდვილად აქვს ჰიპერურიკემია ან შარდჯავას მაღალი მაჩვენებელი, უნდა შევიმუშავოთ გეგმა, როგორ მართოთ ეს პროცესი. ცხოვრების ჩანსაღი წესი, საკვების მოდიფიკაცია, თანხლები მედიკამენტების გადახედვა, თანხლები დიაგნოზების გადახედვასთან ერთად ჩვენ მივდივართ მედიკამენტოზურ თერაპიამდე. მედიკამენტოზური თერაპია გულისხმობს, თუ უკვე ჩამოყალიბებული არის პოდაგრა ანთების საწინააღმდეგო მედიკამენტების გამოყენებას, თუ სახსარი უკვე ანთებადად არის დაზიანებული და შემდგომში თუ არის შეტევები, ასეთ შეტევის სახით ტკივილის ძლიერი ხარისხის შემთხვევაში პირველ რიგში ინიშნება ანთების საწინააღმდეგო მკურნალობა, მაგრამ გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება შარდჯავა დამოკიდებელ თერაპიას. შარდჯავა დამოკიდებელ თერაპიის შერჩევა საკვანძო მომენტი არის როგორც ჰიპერურიკემიის, ისე პოდაგრის შორსწასული ფორმების მქონე პაციენტების მკურნალობაში. ანუ ჩვენ გვაქვს ბერკეტი, უნივერსალური იარაღი მედიკამენტების კუთხით, ეს არის ქსანტინოქსიდაზის ინჰიბიტორები, ესეთი ჯგუფი მედიკამენტების, მათ შორის ერთ-ერთი წარმომადგენელი არის მოქმედი ნივთიერება ალოპურინოლის სახელწოდებით, რომელიც იდეალურად ახდენს შარდჯავას მონიტორინგს, შემცირებას და შენარჩუნებას ნორმის ფარგლებში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ, რომ პაციენტებში, სადაც ჩვენ გვაქვს პოდაგრული ართრიტი, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ შარდჯავას დონე 6 მილიგრამ დეცილიტრამდე. მაგრამ თუ პაციენტს თანხლები გულსისხმისა დაავადების რისკი აქვს, ანუ ყველა ის დაავადება გარკვეულწილად არის რისკ ქვეშ, რომელიც ჩვენ აქამდე ჩამოთვალეთ, მისთვის მოქმედებს უკვე სხვა ნორმის მაჩვენებელი. ანუ ჩვენი მიზანი იქნება არა 6-მდე, არამედ 5 მილიგრამ დეცილიტრამდე, ან მეორე განზომილებაში 300 მიკრომოლ ლიტრამდე შარდჯავას დონის შენარჩუნება. ეს მედიკამენტები ინიშნება ხანგრძლივად ტიტრაციით, ანუ თავიდან ვიწყებთ დაბალი დოზით, შემდგომში ხდება დოზის მატება, გარკვეული თერაპიული ეფექტის მიღება და ძალიან სწრაფად გააჩნია ამ მედიკამენტებს შარდჯავას 300 ციფრებამდე მიღწევის შესაძლებლობა და შემდგომში უკვე მინიმალურ შემანარჩუნებელ დოზაზე რჩება პაციენტი, რომელსაც შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაშიც კი მოუწიოს ამ მედიკამენტის მიღება იმისათვის, რომ შარდჯავას დონე იქნას ნორმალიზებული. ეს თანამედროვე რეკომენდაციების მიხედვითაც, ასე ვთქვათ, ძალაში რჩება კვლავ, რომ მუდმივად იყოს პაციენტი შარდჯავა დამოკიდებელ თერაპიის ქვეშ, რომ ავირიდოთ გრძელვადიან პერსპექტივაში პოდაგრის არასასურველი ზეგავლენა სოციალურ, ასე ვთქვათ, მდგომარეობაზე, პაციენტის სოციალურ მდგომარეობაზე, რა თქმა უნდა მის გულ-სისხლძარღვთა სისტემის რისკებზე, იმ დაავადებების რისკებზე, რომლებიც მას სიცოცხლესთან შეუთავსებს ხდის და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ცხოვრების ჩანსაღი წესი მედიკამენტოზურ თერაპიასთან ერთად გადამწყვეტია და მეთანხმებით ამაში, რომ ფების კორექცია იქნება, შემდგომში შეგვიძლია ამ საკითხზეც ფართოდ ვისაუბროთ, ასევე ფიზიკური აქტივობა, ასევე სხვადასხვა რეგულარული ფიზიოთერაპიული პროცედურები, გამოხმარება იმაში, რომ პაციენტს მდგომარეობა არ გართულდეს, შეუმსუბუქდეს და მედიკამენტოზურ თერაპიასთან ერთად მიიღოთ სასურველი შედეგი. ბატონო, ძალიან დამაიმედებელი ინფორმაცია მოგვეცით თქვენ და აი მაგალითად ახლა აი ეს ქრონიკული დაავადებები, რომლის დროსაც შარდჯავის მომატება ხდება და ის გახდა მულტიდისციპლინარული მარკერი, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ მისი მომატებული რაოდენობა ამძიმებს დაავადებას,
მისი ნორმალიზაცია ამ სუბუქებს. Მაგრამ ყველა სიტუაციაში, ყველა იმ დაავადებებზე, რაც ვილაპარაკეთ, ჩვენ შარდიავასთან დაკავშირებით ეს ჩვენი თქვა იდეოლოგია არ ცვლის ძირითად კულტურას, რომ სულიერ წნევის დამწევი წამლები ეს კარდიოლოგიის მიერ ინიშნება, ნევროლოგიის ნიშნავს ამას და ზოგიერთ შემთხვევაში ენდოკრინოლოგიის სამსურია. Diabetes compensația auzilebeli antidiabetului preparate de consuri. Da, artrite bicneva, tu artroze bicneva, am asalge mulnomna. Da, consuri. Culi sucmare sopa, sunt noi la ugea cardiologii zgarda, verem mulcuna lor sa ma consuri. Oda se gaduse de guri da unde bari hipertenzia, culeli. Da, am asuzlu scherz. Ecla, ez riskis factori, ra, definiția rot, patru, ce, ma urul băschi de tot, ca vaccinul. Nu, bun privia, smenele vi rumne vițare în sa medicină personală, matiția, da, are. Riskis factori are. Is markeri, რომელიც ხელს უწყობს რომელიმე დაავადების განვითარებას. Წამყვანი კი არ არის მიზეზი, ხელს უწყობს. Ამიტომ ამ რისკის ამ ფაქტორებთან დაკავშირებით თქვენ როგორ მიგაჩნიათ, რა შეიძლება რჩევა მივცეთ, როგორ მოვიშოროთ ეს რისკის ფაქტორი დამატებითი ჰიპერურიკემია, რომელიც არც ერთ ვარიანტში აღწერილი არ არის, რომ ხელს უწყობს რომელიმე დაავადების გაუმჯობესებას, სენსორია პირიქით აუარესებს ყველა მდგომარეობას. Და შესაძლებელი არის წამყვანი იყოს ინვალიდიზაციის ასპექტში, სენსორია. Ასეთი ჩვენ მე მგონი არ ვაშინებთ ამანტობებს განათლებას ვაცხრებთ ამას დაკავშირებით და სასარგებლო რჩევებია და აი თქვენი ამ კამპანიის ეს უზარმაზარი ანუ რა უნდა გავაკეთოთ საქართველოს მედიცინისათვის რა უნდა გავაკეთოთ ხო ბატონო რამაზე იმისთვის რომ თავიდან ავიცილოთ ეს რისკ ფაქტორი პირველ რიგში რა თქმა უნდა აუცილებელი პირველი საფეხური, პირველი ეტაპი ეს არის, რომ განსაზღვროთ სისხლის რაჭში შარდმჟავას დონე, ჩავატაროთ კვლევის ტესტი, რაზეც ისაუბრეთ თქვენც. Შარდმჟავას დონის განსაზღვრა საქართველოს თითქმის ყველა კლინიკის ლაბორატორიაში, დიახ, რა თქმა უნდა, ისაზღვრება გლუკომეტრივით პატარა აპარატზე თქვენ საუბრობდით, კი, გვაქვს ეს აპარატიც კაპილარული სისხლიდანაც შესაძლებელია განსაზღვრა და თითქმის ყველა კლინიკის ლაბორატორიას უკვე აქვს ეს რეაქტივი, ყველგან ისაზღვრება, არ არის ძვირადღირებული, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და როდესაც უკვე აღმოვაჩენთ და ზუსტია, რა თქმა უნდა, და ეს უფრო მნიშვნელოვანია გეთანხმებით, როდესაც უკვე აღმოვაჩენთ და დადასტურდება დიაგნოზი, რომ შარდმჟავას დონე სისხლში მომატებულია, ანუ გვაქვს ჰიპერურიკემიული მდგომარეობა, აი აქ უკვე უკავშირდებით აუცილებლად მკურნალე ქიმს, პროცესში ვთავთ იმ სპეციალობის დამიხედვით, თუ რა კლინიკური სიმპტომატიკაა გამოვლენილი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ჰიპერურიკემიით პაციენტი შეიძლება მოხდეს როგორც ოჯახის ექიმთან, ასევე ენდოკრინოლოგთან, ასევე კარდიოლოგთან, რევმატოლოგთან, სახსროვანი პრობლემით, თერაპევტთან. Ასე რომ, როდესაც აღმოვაჩენთ, საჭიროა დაუკავშირდეთ აუცილებლად ექიმს და დავიწყოთ პირველ რიგში მედიკამენტოზური მკურნალობა და თავიდან ავიცილოთ ეს საკმაოდ საშიში რისკ ფაქტორი, როგორც მედიკამენტოზური ჩარევით, ასევე ბატონმა ივანემა აღნიშნა ცხოვრების წესის შეცვლით, გარკვეული საკვების აგრძალვით, მაგალითად ისეთი საკვების, როგორიც არის წითელი ხორცი, ლუდი, ალკოჰოლური სასმელები, ტკბილი სასმელი, ზღვის პროდუქტები, ასეთი პროდუქტის მიღებისას საკმაოდ დიდი რაოდენობით შარდმჟავა წარმოიქმნება ნების გარდაქმნის შედეგად და ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრების ჯანსაღი წესის დაცვა და აუცილებლად მიზანმიმართულად ასევე იმ მედიკამენტის მკურნალობიდან ამოღება კომბინაციაში, რომლებიც თავის მხრივ იწვევენ შარდმჟავას დონის მომატებას სისხლში. ვინაიდან დროული აღმოჩენით ჰიპერურიკემიის, დროული დიაგნოსტირებით ჩვენ თავიდან ავიცილებთ მეტად სერიოზულ პათოლოგიებს, რაზეც ამომწურავად ისაუბრეთ, გულ-სისხლძარღოვან დაავადებებს, მთელ რიგ გართულებებს და ამიტომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს აი კომბინაციაში დროულად იქნეს აღმოჩენილი და მკურნალობაც დროულად იქნეს წარმართული სწორედ. აი ამ დიეტასთან დაკავშირებით კიდე დაამატეთ რა სასმელები არის.
რომელიც ხელს უწყობს ჰიპერურიგემიას, ნუ გარდა ვთქვათ ამ დროული დიაგნოსტიკისა. აი ესეთი შესანიშნავი პრეპარატის გამოყენებისა, რა უნდა გააკეთო კიდე ესე? უნდა აგრძელონ ტკბილი გაზიანი სასმელები, გაზირებული სასმელები, ნუ ახლა აგრძელ არ გამომარ, შეზღუდე. შეზღუდონ მაქსიმალურად. ბავშვები არ უნდა ეჩო. Არ უნდა მიეჩვიო, დიახ და კონკრეტულად არ ვეცდებს ზოგადად. ნარკოტიკებივით არის ხალხი ეჩვევა. სამწუხაროდ. ონ სასმელს და საკვებს, ფონსორია. სამწუხაროდ. განსაკუთრებით თბილისში ძალიან იმატა. რამდენადმე უნდა მიაქციოს ყურადღება, მაგრამ სრაფიკვების ობიექტები ქალაქში არის მავნებელი იმ ხრივ, რომ მარილის შემცველობა არის მაღალი. 8 გრამზე მეტი არის. ეს არის შაურმა, ბეგრული ხაჭაპური და გურული ღვეზები. ეს სამი არის ქუჩაში, რაც იქნება, რაც მე ვიცი და კომისიის წევრი ვარ ამას დაკავშირებით და ასე თავიდანვე კვების კულტურა საქართველოში უნდა იყოს მიმართული, რომ ჯანსაღი კვება სასარგებლო. სწორი კვება სასარგებლო. დიახ. თქვენ ისეთი კამპანია ჩაატარეთ საქართველოში, რომლის მსგავსი ესეთი ევროპული, ესეთი ცივილური არასოდეს არაფერი არ მინახია, მე და არც გამიგი ამას უნდა კავშირებით. ხედავთ, ცნობადობა უცებ აიწია, მასაკურელია ჯერ იმ დონეზე არ არის, რომ ვიმუშაოთ ჩვენ. ცნობადობა ქრონიკულ დაავადებებს შორის ყველაზე მეტი არის საქართველოში დიაბეტთან დაკავშირებით. და პარადოქსი არის იმ ხრივ, რომ ჰიპერტენზია, რომელიც პირველი რომელი კვლელია დაავადებებს შორის, ცნობადობა ბევრად ნაკლებია, ვიდრე დიაბეტზე, წარმოიდგინეთ. ეს ალბათ თქვენი დახმარებაც არის. არა, ჩვენი, მაგრამ ჩემი არა, ბუნებრივია, ჩვენი თაობის ექიმების დამსახურება არის, იმიტომ რომ უფროსი თაობის ექიმებს აი ბევრი ცნობა დიაბეტთან დაკავშირებით არ ქონდა. ნუ ახლა ისტორიას თუ გადავხედავ დიაბეტის თუ კიდე და აი მეოცე საუკუნეში რომ დავბრუნდეთ კონსორია წამლები არაფერი არ იმ ოინსურნის აღმოჩენამდე. ეს გამოჩენილი ამერიკელი მეცნიერი კუშინგი რას ამბობდა, იცით? ინსულინის აღმოჩენამდე ენდოკრინოლოგია გავდა კრიმინოლოგიას. და ინსულინის აღმოჩენის შემდეგ მოიპოვა სამედიცინო მეცნიერული დისციპლინის სახელი ენდოკრინოლოგია და ენდოკრინოლოგიას ეძახიან, ახლა რას იცით? მათემატიკას, მედიცინის მათემატიკას ეძახიან. ახლა მე მინდა თქვენ ამ შარჯავას წინამდე გაჩაღებულ საგანმანათლებლო აქტივობას, ასევე მკურნალობის ხრი, დიაგნოსტიკის ხრი, განათლების ხრი ერთად, რომ წარმოგვიდგინოთ ევროპაში რამდენ ქვეყანაში მიმდინარეობს ესა და ჩვენი პერსპექტივები კიდევ როგორი არის ამასთან დაკავშირებით, რა გვაკლია აქტივობასთან, რომ მეტი სასარგებელი მიიჩნევთ ჩვენ საზოგადოებას ამასთან დაკავშირებით ყველა ასაკში თავიდანვე. ეხლა ჩვენ ჯანდაცვის სისტემა როგორი ვარიანტია, ჩვენ ექიმებზე მარტო დამოკიდებული არ არის, ყველაფერი ხედავთ. კვების ინდუსტრიასთან არის დაკავშირებული ფუნქცია, საკვები პროდუქტების ხარისხთან, შეიცავენ ისინი თუ არა მავნენ ნივთიერებებს, შემდეგ ასევე მავნენ ნივთიერებები შეიძლება დამზადების გაკეთების დროს უმსურია დაემატოს არა, ზედმეტი მარილი, ზედმეტი ვთქვათ სიმჟავე, არა ზედმეტი ასე პოტპილეულის შაქარის უმსურია. ეს ყველაფერი ზომიერი უნდა იყოს და ეს ინდივიდუალური უნდა იყოს. უმსურია ახლა ჩვენ ბუნებრივია ამ კვების ინდუსტრიას ვერ უკარნახეთ რაღაცას, მაგრამ ჩევებს მივცეთ. ჩევი ჩვენი საქართველოს დემოკრატიული ქვეყანა არის. სული ანტურაჟი თამასთან დაკავშირებით და ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ყოველას მივიჩნიოთ ჩევა. და მე ის მიიღებს საჭიროს თუ არა ჩვენზე დამოკიდებული არ არის კონსორია. მე მინდა რომ აი ამ ფაქტების წარმოდგენისას, რომელიც ეხება თქვენ ამ კეთილშობილურ და ძალიან საქმიან კამპანიას, ამ პარგლებში რა კეთდება კიდე მოსახლეობისათვის, რა არის მოსაუბნელი სასარგებლო ისეთი, რომ ჩვენ მოსახლეობის ჯანმრთელობას დაეთყოს. დიახ, ეგისის მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აქტიურად ახორციელებს ჩვენ კვები საუბრეთ ამ საინფორმაციო კამპანიას ჰიპერურიგემიის ცნობადობის შესახებ. გარდა ამისა, ჩვენ მუდმივად ბოლო 4-5 წელია ვახორციელებთ უფასო გასინჯვების აქციას პაციენტებისთვის, სადაც
pacientebs შესაძლებლობა აქვთ უფასოდ შეიმოწმოს ეს ხშირშარმჟავა, აქვს ესეთი სპეციალური აპარატები შეძენილი შარმჟავას სკრინინგული გამოკვლევისათვის, რომელიც მარტივია და ჩვენ საველე პირობებშიც ვახორციელებთ ხოლმე ამას, ძირითადად ხდება კლინიკებში, საფთიაქო ქსელებში, მათ შორის PSP საფთიაქო ქსელში, სადაც მუდმივად მიმდინარეობს აქციები და ჩვენ ასე ვთქვათ, თავაზობთ ადამიანებს მიეცეთ შესაძლებლობა გამოიკვლიონ უფასოდ და საჭიროების შემთხვევაში თუ აღმოჩნდებათ მათ მაღალი ციფრები რევმატოლოგის ან კარდიოლოგის კონსულტაციას მომენტალურად. ასევე ჩვენ შევქმნით საინფორმაციო ბაზა, მინდა რეჟისორს თხო შემდგომში გამოაჩინოს ჩვენი მისამართი სოციალურ ქსელში, Facebook-ზე, ეს არის Podagrain Hyperuricemia Live გვერდი, რომელზეც მუდმივად ვართავსებთ ინფორმაციას, როგორც კვებითი რეკომენდაციების შესახებ, ასევე იმ საფრთხეებისა და იმ რჩევების შესახებ, რომლებიც ჰიპერურიკემიასთან და პოდაგრასთან არის დაკავშირებული. ასევე გვაქვს ინტერაქცია, შესაძლებელია დასვას შეკითხვა პაციენტმა, ადამიანმა ან კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და მიიღოს კვალიფიციური ექიმის პასუხი და რჩევები კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ეგ ისე აგრძელებს აი ამ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აი ამ აქტივობებს, როგორც საინფორმაციო კუთხით, ისევე გასინჯვების მიმართულებით და ჩვენ ყველანაირად ვუდგავართ მოსახლეობას გვერდში, რომ ქონდეთ იარაღი, როგორც ცოდნის სახით და შესაძლებლობა იმ ადამიანებს, ვისაც არ აქვთ ეს ასე ვთქვათ ელემენტარული კვლევის ჩატარების შესაძლებლობა, მათ უფასოდ შეუმოწმოთ გარკვეული აქციების ფარგლებში ჩვენს ასე ვთქვათ კონტრაქტორ აფთიაქებსა თუ კლინიკებში. ბატონოვანო, რომ გავიხსენოთ, ჩვენ რამდენჯერ ვიღავით ერთად აუდიტორიაში კონფერენციებზე, სულ ახლახან ვიღავით ქალაქ რუსთავში და ამდენი წლის პაუზის შემდეგ ჩავატარეთ მულტიდისციპლინარული კონფერენცია, სადაც თქვენ გამოიყენეთ ანალიზატორი შარჯავის და იქ მონაწილეებს გავუკეთეთ თითქმის ყველას, მეც გავიკეთე მახსოვს, ნორმაში მქონდა. ძალიან კარგი. აი ესეთი ამბებია, კიდე მომავალში ჩვენ ბევრი კონფერენცია გვაქვს რა, ამ წელს კვარიათში. შემდეგ ქუთაისში გვექნება კონფერენცია, ახალციხეში გვექნება კონფერენცია და ტრადიციული ჩაფში გვექნება აგვისტოს ბოლოს კონფერენცია. სულ რამდენიმე ხანში ჩვენ მივემგზავრებით საბერძნეთში და საქართველოს ერთიდღიან გამოყოფილი დიაბეტი და ორსულობის ჩვენ წარმატებები, პატარა ქვეყნის წარმატებები, უნდა მოახსენოთ, რომ დიდმა ქვეყნებმაც ისწავლონ ჩვენ მოდელზე დიაბეტიანი ქალების მოვლა, რომელთაც უნდა ყავდეთ შვილები ისეთივე, როგორც ჯანმრთელ ქალებს ყავთ. ჩვენ თითქმის ამოვწურეთ ყველაფერი. ხო არ გინდათ კიდე რამე თქვათ, ბატონო ვანოვან? ანა, თქვენ ხო არ გინდათ რამე თქვათ? დიდი მადლობა ბატონო რამას მოწვევისთვის. მადლობა ამ ტელევიზიას, მადლობა თქვენ, ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში თქვენ და ჩვენ ამ სკრინინგს და მოსახლეობის შემოწმებას სხვადასხვა ქსელში ვახორციელებთ, ამასთან ერთად გავაგრძელებთ PSP-ს ქსელებში, სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში და ეგ ისე მუდმივად ზრუნავს ქართული მოსახლეობის ჯანმრთელობაზე და ცდილობს, რომ ყველა სოციალური ფენისთვის ხელმისაწვდომი იყოს ჩვენი მედიკამენტები და რა თქმა უნდა ჯანმრთელობა და ჯანმრთელობა უპირველესად მთავარია. დიდი მადლობა თქვენი ფირმის წარმომადგენლობას, უნგრული ფირმის ეგისის წარმომადგენლობას, რომ მათ ესე კარგად გააცნეს საზოგადოებას ამ შარჯავის შესახებ ინფორმაცია. მახსოვს ჩვენ დაწყებიდან როგორც კი დავიწყებთ ამ კამპანიის დაგეგმა, მე ვიყავი თქვენთან ერთად და ეხლა დღესაც ვაგრძელებ და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო რომ ესეთ მნიშვნელოვანი წინსვლა ამასთან დაკავშირებით შეუცვლელი მხარდამჭერი ბრძანებით ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველად თქვენს განყოფილებაში მოვედი ბატონო რამას, როდესაც აი ეს სრულიად ახალი დაწყებული იყო ეს კამპანია. დიაბეტი მოხედავთ როგორი დაავადება? ენდოკრინული დაავადება არის, რომელიც თან ახლავს ყოველთვის კარდიოლოგიური პრობლემები, ხომსორია, ჰიპერტენზია, გულის უკმარისობა და პირიქით ასე. ჰიპერტენზიის მერეც სპეციფიური ძვრები არის პანკრეასში, კუჭუბანაჯირკვაში და გულის უკმარისობაც რისკის ფაქტორად ითვლება.
ჩვენი საზოგადოების ცნობადობა აი ამ საკითხთან დაკავშირებით იზრდება, დღითი დღე იზრდება და ჩვენი ეს გეგმებიც ამას შეუწყობს ხელს. Მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ტელევიზიას, ქართულ ტელევიზიას, რომელიც ხელს გვიწყობს, რომ ხალხს სამედიცინო განათლება მივიცეთ. Ჩვენ კარგად ვიცით, რომ განათლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ჩვენ კარგი მედიცინა ქონდეს. ჩვენი ხალხი იმის ჯანმრთელი, მადლობთ. Მეც შევაჯამებ, მინდა ჩვენს მოსახლეობას ჯანმრთელობა უსურვო, მოუწოდო შეიმოწმეთ შარდიმშრავა, გამოავლინე ტიპერული კემია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორია და გეკრება რეალური იარაღი ხელში, იმისა, რომ ეს რისკ ფაქტორი მართოთ. Მადლობა თქვენ პატრონებს, მადლობა ქართულ ტელევიზიას, იმისათვის, რომ გამოყოთ დრო და დაუთმო ამ თემას თავისი საინტერესო დრო. Mădlubă tu-n, pe-l-o-s-o stumrebu-da, mădlubă mă-urebăz-da, mi-da mă-urebăz mi-i mărtu-a-se tău-ni, tu mă tec-ne-bat șe-kit-u-e-bi, mă-u-vărtu-n ču-n televizia-s, tu-n, așa-tu-bat, pirmi-s-da, companii-s aromat-ne-ne-b-s-da, ču-n, tu-n gvărze-vi-k-ne-bi-t, tu-i pas-o, tele mă-urebu-le-bu. Mă-u-l-șe-hă-dram-te. Mă-u-l-șe-hă-dram-te. Mădlubă.